მოგესალმებით, ეს არის კავკასიური სახლის ინტერნეტ-ღიურის პროექტი, რომლის ფარგლებში და ჩვენ საუბრობთ ახალგაზრდა ანალიტიკოსებთან, ვინაიდან მნიშვნელოვანია საზოგადოების ამ ნაწილის აზრის მოსმენაც და მათი შეხედულებები ქვეყანაში მიმდინარე სოციალურ და პოლიტიკურ საკითხებზე. დღეს ჩვენ საუბრობთ კავკასიური სახლის მკვლევართან, ბატონ რევას ქოიავასთან და ჩვენ ვისაუბრებთ სახალხო სამოქალაქო დიპლომატიაზე და მის მნიშვნელობაზე. მოგესალმებით ბატონ რევას. დიდი ხანია რა გასული, რაც თქვენ გამოეცით პუბლიკაცია, რომელიც ეხება საქართველოს რბილ ძალას და ეროვნულ ბრენდინგს. სწორედ ესეთი თავი ეძღვნებოდა აი ამ სამოქალაქო დიპლომატიას და თუ შეიძლება მოკლედ რო ვისაუბროთ იქ სამოქალაქო დიპლომატიაზე ზოგადად და შემდეგ საქართველოსთვის მნიშვნელობაზე. სამოქალაქო დიპლომატიის მნიშვნელობა უკვე დიდი ხანია რაც შეფასებულია სხვადასხვა მკვლევარების მიერ. ჩვენ ყურადღება გამომახვილეთ მისი როგორც რბილი ძალის ინსტრუმენტზე, ესე ეგრეთ წოდებულ, ასე ვთქვათ, კონფლიქტურ რეგიონებთან მიმართებაში. სამოქალაქო დიპლომატია შეუძლია, რა თქმა უნდა, შეუძლია მას გადაჭრას კონფლიქტი და მოაგვაროს ეს დიდი დაპირისპირება, მაგრამ მას შეუძლია, ასე ვთქვათ, შეამსუბუქოს კონფლიქტით გამოწვეული დარტყმა და ახლოვოს ერთმანეთთან დაპირისპირებული მხარეები, შეარბილოს ის ტონი, დაძაბულობის ტონი, რომელიც არსებობს ამ მხარეებს შორის და ამიტომაც იგი მნიშვნელოვანია როგორც დამხმარე ინსტრუმენტი ოფიციალური დიპლომატიის, რომელიც თუ იქნება უკვე კონფლიქტების გადაჭრისკენ. საქართველოს სამოქალაქო დიპლომატიამ გარკვეულ წარმატებებს მიაღწია ბოლო პერიოდში. მაგალითად, ხშირად ხდება შეხვედრები ქართველი, აფხაზი, ოსი მონაწილეების მონაწილეობით, ხშირად გამოიცემა ერთობლივი პუბლიკაციები, ხდება მასთან გაცვლა, გამოცვლა სხვადასხვა საზოგადოების მათთვის საინტერესო საკითხებზე მსჯელობა და ეს რა თქმა უნდა ძალზედ მნიშვნელოვანია, მაგრამ ვერ ვიტყოდი, რომ სამოქალაქო დიპლომატიამ, ასე ვთქვათ, დიდ ნაბიჯები გადადგა ჯერჯერობით, რადგანაც ამას გარკვეულწილად ხელს უშლის ის დამოკიდებულებას, რომელიც საქართველოში არსებობდა ამ კონფლიქტურ რეგიონებთან მიმართებაში. ეს იყო გარკვეულწილად მილიტარისტული ტონი, აგრესიული ნაციონალისტური დამოკიდებულება, რასაც აღუბებდა და ხელს უწყობდა მედია. თუმცა არ შეიძლება იმ წარმატებების დამალვაც, რომელიცაც მიაღწია, ასე ვთქვათ, ამ სახალხო დიპლომატიის მიმართულებამ და რაც გულისხმობს დაძაბულობის შემცირებას ამ დაპირისპირებულ მხარეებს შორის. მართალია, ანუ ჩემი აზრითაც მე მიმაჩნია, რომ თანამედროვე საქართველოს ერთ-ერთი ყველაზე დიდი მიღწევა სწორედ აი ამ კონფლიქტურ რეგიონებთან არის, რომ შენარჩუნდა კავშირები და ამას არავინ ამბობს, იგივე სახელმწიფო სტრუქტურებიც ხშირად აღნიშნავენ ხოლმე და ეს ცალსახად არის სამოქალაქო დიპლომატიის მიღწევა. მე მაკითხვა აი ამ გზაზე თითქოს რა პრობლემები შეიძლება წავაწყდეთ და აი თქვენ თქვი დამოკიდებულებას და გარდა დამოკიდებულებისა რა პრობლემები შეიძლება აღმოჩნდეს აქ. ხო, მნიშვნელოვანი არის, რომ აი სამოქალაქო დიპლომატიის მიმართულება მხარდაჭერილი იყოს სახელმწიფოს მხრიდანაც. რომ ან სათანადო მხარდაჭერა აღმოუჩინოს ამ მიმართულებით მომუშავე ორგანიზაციებს, რადგან ხელი შეუწყოს, ვთქვათ, უფრო მეტი შეხვედრის ჩატარებას, უფრო დაახლოებას დაპირისპირებული მხარეების და სწორედ ეს არის მთავარი პრობლემა და კიდევ ერთი პრობლემა, რომელსაც ჩემი აზრით სამოქალაქო დიპლომატია აწყდება, ეს არის მედიაში მისი გაშუქების ხარისხი. ეს წარმატებები ან არ შუქდება ქართულ მედიაში, ან ძალზე ცირე დოზით, რაც ასე ვთქვათ, საზოგადოებას არ უქმნის წარმოდგენას სახალხო დიპლომატიის მნიშვნელობის შესახებ. ეს ჩემი აზრით ერთ-ერთი გამოწვევაა სამავლოდ სამოქალაქო დიპლომატიისთვის. და სიტყვით საერთაშორისო ორგანიზაციებზე, საერთაშორისო საზოგადოებებზე და მის როლზე ამ სახალხო დიპლომატიაში. ხო, როგორც ცნობილია, ძირითადად ეს შეხვედრები ფინანსდება საერთაშორისო არასამთავრობო ორგანიზაციების და საერთაშორისო საფინანსო დონორების მხრიდან, რომლებიც გარკვეულწილად ხელს უწყობენ ამ შეხვედრების ორგანიზებას, მათ ფინანსურ უზრუნველყოფას. ამიტომაც მეტყვი, რომ მათი როლი ძალზე მნიშვნელოვანია. თუმცა უნდა აღინიშნოს ასევე, რომ მათი მოქმედება ხშირად არაკოორდინირებულია და გარკვეულწილად არ ითვალისწინებს კიდეც იმ სპეციფიკას, რომელიც რეგიონში არსებობს, ამ კონფლიქტებთან მიმართებაში არსებობს, რაც თავის მხრივ პრობლემას უქმნის უკვე დაახლოების პროცესს, რომელსაც ახალხო დიპლომატია ემსახურება.
ან ესეთი პრობლემა და გამოწვევა რაც არის, არის ქალების ჩართვა აი ამ პროცესებში ძალიან ხშირად არის ხოლმე რომ ნაკლებობა იგრძნობა ამის და არსებობს ძალიან ბევრი კვლევა, იგივე ძალიან ბევრი აკადემიური ნაშრომი ამაზე, რომ ანუ ქალების აქტიურობას, ქალების ინიციატივებს მშვიდობის შემოღებაში ძალიან დიდი როლი უჭირავს. სამისად მნიშვნელოვანია რომ ქართული საზოგადოების სწორი და ეს ნაწილი გააქტიურდეს და ასევე მასაც სათანადო მხარდაჭერა აღმოუჩინოს იგივე სახელმწიფო და იგივე საერთაშორისო ორგანიზაციებმა. ანუ ის რაც ჩვენ თქვი ქალების ჩართულობაზე, ანუ ხშირად არსებობს ჩემი არის სამართლიანი მოსაზრება რომ ქალი ომის პერიოდში განიხილება არა როგორც ვთქვათ დამარცხებული, არამედ როგორც მსხვერპლი ორივე მხრიდან და შესაბამისად ის უფრო მიდრეკილია მშვიდობის შექმნისკენ, მშვიდობის მშენებლობისკენ, დობის აღდგენისკენ და შემდეგ. მივიდივართ იმ დასკვნამდე რომ შესაბამისად აუცილებელი არის ქალები მაქსიმალურად ჩართულიყონ ამ პროცესებში და გეთანხმები რომ უფრო მეტად მიდრეკილები არიან მშვიდობის შემოღებისკენ და რაც თავარია რაღაც გრძელვადიანი ხედვებისკენ ხშირად არის ხოლმე რომ მათ გამოდის სწორედ ესეთი ინიციატივები. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი საკითხი რაც დავამატებთ სამოქალაქო დიპლომატიასთან დაკავშირებით, იგი უნდა იყოს კოორდინირებული სახელმწიფო დიპლომატიასთან და უნდა ავსებდეს იმ დანაკლის, რასაც სახელმწიფო დიპლომატია განიცდის. მაგრამ ამისთვის აუცილებელია რომ ჩვენ გქონდეს თქო კონკრეტული სტრატეგია კონფლიქტურ რეგიონებთან მიმართებაშიც, რომლის ფარგლებში თავის მხრივ მოქმედებს უკვე აი სახალხო დიპლომატიის გამატარებელი ინსტიტუტები თუ პიროვნებები, რომლებიც ამ კუთხით მუშაობენ. და ხო, გარდა ამისა უნდა გავიწყდეს, რომ სახალხო დიპლომატიას გარდა მშვიდობის შემოღებისა და დოფის აღდგენის კუთხით უმნიშვნელოვანესია, როგორც პოტენციური და სამომავლო კრიზისების პრევენციის მექანიზმი ახოლმე, იმიტომ რომ აი ადამიანებს, რომელიც მართლა რაღაცა პირადი და პირდაპირი კავშირი აქვს ხოლმე იქ სხვა მხარეს მაცხოვრებელ ადამიანებთან, მეორე მხარესთან, იქიდან მიღებული ინფორმაციის საფუძველზე მნიშვნელოვანია ამის სწორი ანალიზი თუ გავყვებით, რომ მოხდეს რაღაც სამომავლო დაპირისპირების თავიდან აცილან ეს კონფლიქტის ესკალაცია რაღაც ეტაპზე. Ну შეიძლება აქტუალური არ იყოს რაღაც კონკრეტულ кейსზე, თუნდაც იგივე ქართულ შემთხვევაში, მაგრამ ეს უნდა გვახსოვდეს, რომ ატარებს აი ესეთ მიძინებულ თავის დატვირთვასაც, რომელიც ნებისმიერ შემთხვევაში არის უმნიშვნელოვანესი იგივე ქვეყნის უსაფრთხოების და პირველ რიგში მაცხოვრებელი ადამიანებისთვის. ხშირად ვაწყდებით ხოლმე ასე იმასაც, რომ საზოგადოების დიდი ნაწილი მიდრეკილია კონკრეტული რაღაცა მიმართულება ამ კონფლიქტების ხრ რაღაცა უფრო მე ძალიან დიდი იმედები მართვა საკითხთან, თუნდაც იგივე სახალხო დიპლომატიას შედა ხომ გადაჭარბებული წარმოადგენებით ამას. მაგრამ საინტერესო არის თვითონ ზირთად რა ტიპის თანამშრომლობა და რა ტიპის დობის აღდგენის ელემენტები შეიძლება აი ამ ყველაფერმა გააღვივოს და პოზიტივობისკენ შეცვალოს თქვენი აზრით. ხო, ჩემი აზრით საუბარი ამ შეხვედრების დროს, რომელსაც ერთმანეთს ხვდები ამ სხვადასხვა დაპირისპირებული თქვენ მხარეები, უნდა იყოს იმ პრობლემებზე, იმ საკითხებზე, რომელიც ორივე მხარეს აწუხებს. აქ არ უნდა იყოს საუბარი უშუალო კონფლიქტზე, თქო სტატუსზე, არ უნდა იყოს ესე დამნაშავის ძიება თუ ვინ იყო დამნაშავე ამ კონფლიქტში, არამედ უნდა იყოს საუბარი უფრო ისეთ თემატიკაზე, რომელიც ორივე მხარისთვის პრობლემატურია, ორივე მხარისთვის მნიშვნელოვანია. და ეს თავის მხრივ ხელს შეუწყობს საერთო იდეების გამოძებნას, საერთო აზრების შემუშავებას და მისი და შესაბამისად უფრო ნდობის აღდგენასაც ამ შეხვედრების მონაწილეებს შორის. ხოლო რაც შეეხება ამ სხვა საკითხებს, წარსული შეფასებას თუ რა, ეს უნდა მოხდეს ჩემი აზრით შიდა პოლიტიკური კონტექსტის თვალსაზრისით, რადგანაც თვითონ საქართველოში წარსული უნდა შეფასდეს სათანადოდ არა ნაციონალისტური რადიკალური ნაციონალისტური პრიზმიდან, არამედ პროგრესისტული პროგრესული ხედვის მიხედვით, რომელიც სათანადო პასუხებს გასცემს იმ მოვლენებს, რომელსაც ადგილი ჰქონდა 90-იანი წლების დასაწყისში ჯერ ცხინვალის რეგიონში და შემდგომ უკვე აფხაზეთში. ქართულ საზოგადოებაში ძალიან ესე წავე დაღიქავენ სხვადასხვა პრობლემებს, რომელიც კავშირდება ქართულ აფხაზულ და ქართულ რუსულ ურთიერთობებს. ერთ-ერთი ასეთი პრობლემა არის დევნილების პრობლემა. ამ ეტაპზე იგივე საზოგადოებას რა გავასწრებთ რამდენად რეალური ერთმანეთს არის საკითხი დადგეს დღის წესრიგში. ხო, დევნილების პრობლემა ერთ-ერთი ესეთი ძიმე პრობლემაა და დამოუკიდებელი საქართველოსთვის, რომელიც ძიმე დარტყმა იყენა როგორც ქართულ, ასე ვთქვათ, სახელმწიფოებრიობას, ასევე ქართულ თუნდაც ეკონომიკას, მაგრამ უნდა გავითვალისწინოთ ის ვითარება, რომელიც საკითხი მტკივნეულად დაგეკნება როგორც ჩვენთან, ასევე მტკივნეულად დაგეკნება იმ კონფლიქტურ რეგიონებში და შესაბამისად ამ საკითხზე მოლაპარაკებები ყოველთვის
ჩიხში შედის ხოლმე. ამ ეტაპზე და არ რეალისტურია, ასე ვთქვათ, მათი დაბრუნების საკითხი, თუმცა აუცილებელია რომ აღნიშნოთ, რომ გაეროში ყოველ წელს აგვაქვს რეზოლუცია დებლების შესახებ, რომელსაც სხვადასხვა სახელმწიფოების მხარდაჭერა მოყვება ხოლმე. კი, თან რომ მზარდი მხარდაჭერა, კი, ეს მნიშვნელოვანი, კი, მე ჩემი აზრითაც ამ ეტაპზე ან იმის ფონზე, ოდესაც ელემენტარულ ძალიან მცირე რაღაცებზე ვერხდება შეთანხმება თბილისსა და სოხუმს შორის, ამ ეტაპზე მართლა არ უნდა ქონდეს ჩვენ გადაჭარბებული წარმოდგენა იმაზე, რომ იგივე შენების დისკუსიის ფორმატში ან სხვა ფორმატებში მოხდება დევნილების საკითხის გადაწყვეტა, ვინაიდან ეს მართლა ძალიან მწვავე დაღიქმება ოკუპირებულ ტერიტორიებზე მაცხოვრებელი მოსახლეობის მხრიდან, როგორც და სწორედ აი ესეთი პოსტტრამული პრიზმიდან ხშირად ეს იწვევს ძალიან დიდ შიშებს იმ ადამიანებში, რომ შეიძლება საფრთხე გახდეს მათი რაღაცა ფიზიკური არსებობის შესამისად. აი ამ ეტაპზე საკმაოდ ძნელია ხოლმე იმ ადამიანების დარწმუნება ამ ყველაფრის სამართლიანობაში, მიუხედავად იმისა, რომ მარტიახი სამართლიანი არის. აქედან გამომდინარე, ხო, აი ამ ეტაპზე, როდესაც ჩიხში არის ძალიან დიდ წილად შესული ქართულ აფხაზური და ქართულ სრული ერთობები, არ უნდა ქონდეს და საზოგადოებასაც მე ჩემასაც გავაცნობ, რომ არ უნდა ქონდეს გადაჭარბებული მოლოდინები ამ კუთხით, რომ მოხდება უახლოს მომავალში დევნილების საკითხის გადაწყვეტა. ამიტომ ყველაზე მთავარი იგივე სახელმწიფო მაქსიმალურად ხელი შეუწყოს მათ ინტეგრირებას, რაც ხედავთ, რომ პრობლემა გახდა რეალურად თანამედროვე საქართველოს ისტორიაში ამ ადამიანების რეაბილიტაცია ფსიქოლოგიური, სოციალური და მათი ინტეგრაცია. სამწუხაროდ მნიშვნელოვანია ამ ეტაპზე მაინც მაქსიმალური ყურადღება მიაქციოს ამ ადამიანებს და მათ ოჯახებს. ხო, ამ ეს თემა რო გავაგრძელოთ მათი, ასე ვთქვათ, ინტეგრაციის საკითხი, ჩემი აზრით კონფლიქტების მოგვარებისთვის ყველაზე კარგი მეთოდი ამ ეტაპზე საქართველოს იქნებოდა ეგრეთ წოდებული დეველოპმენტარისტული მიდგომა, ანუ საქართველომ უნდა შეძლოს და განავითაროს, ასე ვთქვათ, მყარი დემოკრატია საქართველოში, რომელიც მოიცავს მთელ ყველა მასერს, ის მოიცავს ინკლუზიურ ეკონომიკურ განვითარებასაც, სადაც რომელსაც ჩართული აღმოჩნდებიან მოსახლეობის ფართო ფენები და ხოლმე ამ შემთხვევაში იქნება შესაძლებელი იგივე აფხაზეთისთვის, იგივე ცხინვალის რეგიონის მაცხოვრებლებისთვის მოზიდვა, ამ რეგიონების მაცხოვრებლების მოზიდვა საქართველოსთვის, ხოლმე ამ შემთხვევაში გახდებიან ისინი დაინტერესებული საქართველოსი და მართალია, მით უმეტეს სწორედ ამ ადამიანებს, იგივე ადამიანებს გააჩნიათ იქ იგივე ოჯახური კონტაქტები, იგივე კავშირები იმ ადამიანთან და მართალია მნიშვნელოვანი, ანუ აი ეს პოტენციალს რეალურად ატარებს ამ ადამიანთა ჯგუფი იმაში, რომ სამომავლოდ შეიძლება მოხდეს დობის აღდგენაში მათი ჩართვა და მნიშვნელოვანი როლი შეასრულონ მათ ამ პროცესში. ჩვენ დღეს ვისაუბრეთ სახალხო დიპლომატიაზე და მის როლზე საქართველოს კონფლიქტების დარეგულირების პროცესში, ასევე მოვიხილეთ ის პრობლემები და გამოწვევები, რაც ამ კუთხით დგას. ვისაუბრეთ ასევე დევნილების საკითხზე და იმაზე, რომ მნიშვნელოვანია ყველაფერს შევხედოთ რეალისტური კუთხით და მიუდგეთ მიზეზ-შედეგობრივი ანალიზით.